Gushin Guyanghamit, Mesri Shulis Kuchis, Texmatino Meribinis, Mimdebare Territoriaze, Shalaparek Ebis Niedagze, Ud the Summits, the Sahal Gazudama Makatsi Dutchers, Sawadum Oposhi Rumbleshit Patient, Sastraposa Medicino Dahmarebam Gadayuana, Kangumartas from Triloba Patients, CV Yaragit Kondamir Nebuli, Android Swiss Dazara Lebulis, Mgomareo Bast Abiluria, Shinagan Sakmeta, Saministroship Paksadas Ureben, Samarthaldam Tawab Madana Shol, Shibral de Bulli Pirits Hilkwal Zedaga, Samuzeba, Asma Chudmet. Мухлит мимдинареобс, რაც ხეულის განზრახ მძიმედ დაზიანებას გულისხმობს. სადღაც ორის ნახევარი იყო, აი ზუსტად არც ვიცი რა ძილგურაში ვიყავი და რაღაც ივილის და ივილის ხმები. ზოგად მომიხედე ხალხი იყო უამრავი, პოლიცია და კრიმინალი და მთელი ამბები და მე უკვე აღარ ვიცი რა, ხა გავიგე რომ ძალიან ძიმეთ იყო ის ბიჭი, მაგრამ სავარაუდოდ გადარჩა. Meske Shulis Kuchis, მაცხოვრებლებმა კლუბის დახურვის მოთხოვნით დღეს გზა გადაკეტეს. Მუდმივი ვიხმაური შელაპარაკებები და უბედური შემთხვევები. Მოსახლეობა ამ ყველაფერს სტრიპტის კლუბის ფუნქციონირებას უკავშირებს. Ადგილზე მობილიზებული იყო საპატრულო პოლიცია, რომელიც მოსახლეობის დაშლას და გზის განთავისუფლებას ერთი საათის განმავლობაში ცდილობდა. Ბიჭი ეგდო სისხლში და კაცი არ იყო პატრონი. უკვე წლების განმავლობაში ვითხოვ აი სტრიპტის ბარის დაკეტვას, მაგრამ რომ ერთო საკუთრება რომ არის ხო, ამის უფლება არ აქვს სახელმწიფოს, მაგრამ როცა ჩვენი უფლებები ირღვევა უკვე და ეს ადამიანები წუხდები, ჩვენ ხო გვაქვს უფლება რომ ეს დავკეტოთ და მოვაცილოთ. მთელი ხანები არ გვწინავს, არ წინავს ბავშვებს. Მუსიკები ძალიან დიდი ხნით ჩართული და მე თითქმის ყველა ღამე ჩხუბი. 6 საათამდე თითქმის ის ამ ხელაზე აქვს. მუსიკები აქაც ხოლო და საერთოდ ძილიარ შეიძლება ისეთი ამბავი. აი ჩხუბი ხშირად არის. ჩხუბი, სულ ჩხუბია, სულ იქიდან გამოკრია გარეთა ჩხუბობენ. ადგილზე იმყოფებოდა მერის წარმომადგენელი ერეკლე ლაცაბიძე. მან ინფორუსთავს განუცხადა რომ პრობლემისა და გუშინ მომხდარი ინციდენტის შესახებ დღეს გამართული აქციიდან შეიტყო. ხვაურობენ რა რაღაცა. Кем проблем ещё сахепицы там, ну. Я говорю, где трес. Ан мосахлеობა ამს 4 წელიაო ესეთი ამბავიაო და მიმართეთ ყველა ზომას, ყველა ღონისძიებას, მაგრამ ყურადღებას არ გვაქცევენ. სამი მიმართეს რომ მიმართეს, მაგრამ ეს გამოხარდეს ასეთი ფორმით. ინფორუსთავი შეეცადა კომენტარი მოეპოვებინა კლუბის მეპატრონისგან. შენობაში მეპატრონის მეგობარი დაგხვდა. მისი თქმით, გუშინდელი დაჭრის ფაქტი კლუბთან არანაირ კავშირში არ არის. მეპატრონის მეგობარი ხარ? გარეთ მოხდა ეგ ამბავი რა, კლუბიდან გამოსულები არც როგორც მე ვიცი რა, აი აქ კარიერის გამრავლები კლუბის არსებობას ქალაქის ერთ-ერთ ცენტრალურ უბანში მოსახლეობა რამდენიმე საათის განმავლობაში აპროტესტებდა. იმ შემთხვევაში თუ მათი მოთხოვნა არ გათვალისწინდება, ისინი აქციების გამართვას კვლავ გეგმავენ.